ალბათ არსებობს ადამიანი, ვისაც ესთეტიური ნივთების დათვალიერება არ სიამოვნებს, თუმცა მსოფლიოში ისტორიულად იმ ადამიანების რიცხვი უფრო მეტია, ვინც ლამაზი და ძვირადღირებული ნივთების დათვალიერებით შემოიფარგლება, ვიდრე იმ ხალხის, ვინც საკუთარ თავს ფუფუნების საგნების შეძენის უფლებას აძლევს და თამამად აგროვებს ხელოვნების ნიმუშებს, ხანგრძლივი დაძველების ღვინოებს ან თუნდაც ძვირადღირებულ საათებს. ტრადიციული ინვესტიციებისგან განსხვავებით, ფუფუნების ძვირადღირებული საგნების შეფასება ძნელია, მაგალითად იშვიათი ფერწერული ნამუშევარი მართალია ფულად ნაკაც არ წარმოქმნის, თუმცა მისი ღირებულება სულ სხვა საზომით იზომება. 2020 წლის ყველაზე პოპულარული ძვირადღირებული ინვესტიციების დასადგენად ამერიკაში 600-ზე მეტი კერძო ბანკირი, საფონდო ანალიტიკოსი და ბიზნეს კონსულტანტი გამოიკითხა. კვლევამ აჩვენა, რომ გასულ წელს საინვესტიციოდ ხელოვნება ნამდვილად მიმზიდველ კატეგორიად დასახელდა. აღსანიშნავია, რომ 2019 წელს ნამუშევრების გლობალური ბაზარი 64 მილიარდ დოლარად შეფასდა, რომლის განვითარებასაც ხშირად ხელს ისეთი აუქციონის სახლები უწყობენ, როგორიცაა მაგალითად სოტვის აუქციონი. ამასთან ვისკი ის იშვიათი პროდუქტია, რომლის საინვესტიციო ღირებულება მას ბოლო 10 წლის განმავლობაში ყველაზე მეტად მოიმატა. არსებობს სასმლის ისეთი იშვიათი ბოთლები, რომლის გაყიდვაც მილიონ დოლარზე მეტადაც შეიძლება. სხვა ნივთებს შორის, მაგალითად აზიაში, ყველაზე ძვირადღირებულად ითვლება საათები, ხოლო კლასიკური მანქანები ამ მხრივ პრაქტიკულად ჩრდილოეთ ამერიკის სავიზიტო ბარათია. აზიაში საათები მთავარ საინვესტიციო ნივთად სავარაუდოდ ჩინელი მომხმარებლების მოთხოვნა მაქცია, რომლებიც ახლა ფუფუნების საათების ყველაზე მსხვილი მყიდველები არიან. როგორც ჩანს, ამ მოთხოვნამ COVID-19 პანდემიასაც გაუძლო. გასული წლის განმავლობაში ჩინეთში შვეიცარიული საათების ექსპორტი 17%-ით გაიზარდა. მეორე მხრივ, ჩრდილოეთ ამერიკაში კლასიკური მანქანები განსაკუთრებული პოპულარობით დიდი საავტომობილო ისტორიის გამოსარგებლობს. ბოლოს საუკუნეზე მეტი არაც ამერიკის ორი ყველაზე გამორჩეული ავტომწარმოებელი ფორდი და ჯენერალ მოტორსი არსებობს. ძვირადღირებულ ინვესტიციებზე საუბრისას ყურადღების მიღმა არ უნდა დაგვჭირდეს ისეთი პროდუქცია, რომელიც 2020 წელს ყველაზე ექსტრავაგანტური და საყურადღებო აღმოჩნდა. ხელოვნების დარგიდან ერთ-ერთი ასეთია ფრენსის ბეკონის 1981 წლის ტრიპტიკი, რომელიც ინსპირირებულია ესეთის ორესტერიას მიერ. 2020 წლის ივნისში ნამუშევარი სოტვის აუქციონზე 84.6 მილიონ დოლარად გაიყიდა. 2013 წელს კიდევ უფრო ძვირად გაიყიდა ფრენსის ბეკონის სხვა ნახატები, მაგალითად ლუციან ფროიდის სამი კვლევა კრისტის აუქციონზე 152 მილიონ დოლარად შეფასდა. რაც შეეხება კლასიკურ მანქანებს, 1992 წლის ბუგატი ზუსტად ერთი წლის წინ 7.1 მილიონ დოლარად გაიყიდა, რითაც ავტომობილი გაყიდვების მხრივ ერთ-ერთ უდიდეს კლასიკურ მანქანად დასახელდა. ბუგატის, რომელიც 1909 წელს დაარსდა, მსოფლიოში ყველაზე პოპულარული მანქანები ჰყავს გამოშვებული. 1998 წელს ფრანგული ბრენდი Volkswagen Group-მა შეიძინა და სწორედ ამ პერიოდიდან კომპანიამ გამოუშვა მრავალი ისეთი ავტომობილი, რომელთა ფასიც დღეს მილიონებს აღწევს. და ბოლოს, გიამბობთ ყველაზე ძვირადღირებულ ჩანთაზე, რომელიც ოდესმე აუქციონზე გაყიდულა. ეს ჰერმესის 437.330 დოლარად შეფასებული მოდელია, რომელიც 2020 წლის ნოემბერში გაიყიდა. თავად 1827 წელს დაარსებული ჰერმესი კი მსოფლიოში თავს იწონებს, როგორც ჩანთების ერთ-ერთი პრესტიჟული მწარმოებელი. სწორედ ასეთი იყო გასული წლის ყველაზე ძვირადღირებული ინვესტიციები იმ ფონზე, როცა პანდემიურმა 2020-მა თავისი გავლენა აუქციონებზეც მოახდინა. მაგალითად, სოტმის აუქციონის მთლიანი გაყიდვები 16%-ით, ხოლო კრისტის 25%-ით შემცირდა. რაც მთავარია, ამ შემცირების მიუხედავად, აუქციონების აღმასრულებლები მომავალს იმედის თვალით უყურებენ.